კოალიცია ქართული ოცნების პრეს-სპიკერმა მაია ფანჯიკიძემ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს აგვისტოსოს საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი ტრაგედია უწოდა. როგორც ფანჯიკიძემ განაცხადა, კოალიციამ ისე დაგეგმა საკუთარი წინასაარჩევნო კამპანია, რომ 7-8 აგვისტოს მასშტაბურ ღონისძიებებს არ გამართავს. ფანჯიკიძის განცხადებით ბიძინა ივანიშვილი და მთლიანად კოალიცია ქართული ოცნება აცხადებს, რომ რუსეთი ოკუპანტი ქვეყანაა, რომელსაც დაპყრობილი აქვს საქართველოს 20%, რომელმაც სოხუმსა და ცხინვალში გახსნა საელჩოები, რომელიც აღნიშნულ ტერიტორიაზე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას შესვლის უფლებას არაძლევს, რომელიც არღვევს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულებას და იგი საქართველოს ტერიტორიიდან უნდა გავიდეს. ფანჯიკიძე ამბობს, რომ 2008 წლის ომი რუსეთის პროვოკაცია იყო, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება წამოეგო და ამის თავიდან აცილება შეიძლებოდა. კოალიცია ქართულმა ოცნებამ თავიდანვე ისე დაგეგმა თავისი საარჩევნო კამპანია, რომ ამ დღეებში არ გამართულიყო რაიმე განსაკუთრებული მასობრივი ღონისძიება. რაც შეეხება ლოკალური მასშტაბის საარჩევნო შეხვედრების ჩატარებას და საორგანიზაციო საკითხების მოგვარებას, გასაკვირველია, ჩვენი შტაბები და კანდიდატები მუშაობას არ წყვეტენ. ამისი ერთ-ერთი მაგალითია ისიც, რომ დღევანდელი ბრიფინგი ტარდება სამუშაო რეჟიმში. ხელისუფლებას მოუწოდებთ, რომ მართლა ამ ორი დღის განმავლობაში შეინარჩუნოს სრული დუმილი და ამ მხრივ მაინც მოიბოდიშოს იმ უბედურებისათვის, რაც მათი უგუნური პოლიტიკის გამო ქვეყანას სავს დააყრა.